და ვიწყებ სპორტის კვირეულს, რომელიც დაგვირგუნდება 25 დეკემბერს. წარმატებებს გისურვებ და გამარჯვებას უწევთ. როგორც შეგონათ, ეხლა მოემზადოთ ჩემპიონატის და ბატონ ირაკლისთან ერთად გავიწყოთ ჩემპიონატს. თავდაპირველად უსაფრთხო და ფოტოს შეგდო გოგო მოგეწონება თავშემო უსასარგებლოა თოთოა რა არის. დაიწყო უკვე ქალაქის მერის სასკოლო სპორტული კვირეული 2016. დღეს იყო პირველი დღე გახსნა მეკვდეულობაში, სადაც მონაწილეობდა 12 სკოლა, აქედან 24 ბავშვი იყო. ზოგიერთი სკოლის მოსწავლე ეს იყო, რომელიც გამოვიდა პირველად, მაგრამ მშვენივრად იასპარეზეს ეს. მოიგო 120 საჯარო სკოლა. რისაც მოხარული ვარ, არის ჩემი სკოლა პირადად. ბავშვებმა ძალიან იხალისეს და გადაწყვეტილი ბევრმა გადაწყვეტა, რომ მომავალში გააგრძელებს მეკვდეულობას და მიახცევს უფრო მეტ წარმატებებს. ქალაქ თბილისის მერის სპორტისა და ახალგაზრდობის საქალაქო სამსახურისა და საქართველოს სასკოლო სპორტის ეროვნული ფედერაციის ინიციატივით დღეიდან დაიწყეთ სასკოლო ტურნირი მეკვდეურობაში, სადაც მონაწილეობას ღებულობდა 12 საჯარო სკოლის მოსწავლე. გონიზიებამ კარგად ჩაიარა, გამოვლინდნენ გამარჯვებულები. დღეიდან დაიწყეთ სასკოლო სპორტის კვირეული და 25-ში, ამა წლის 25 დეკემბერს, გვექნება ფინალური შეხვედრები.
საქართველოში არასოდეს სკოლებს შორის არ გამართულა მეკლდეურობაში შეჯიბრი. ეს არის პირველი პრეცედენტი, რომელიც საქართველოს სასკოლო სპორტის ეროვნულმა ფედერაციამ თბილისის მერიის სპორტის საქალაქო სამსახურთან ერთობლივად და მეკლდეურობის ეროვნულმა ფედერაციამ ჩავატარეთ სკოლებს შორის მეკლდეურობაში შეჯიბრი. წარმატებულად ჩაიარა ამ ღონისძიებამ და იმედია, რომ ბავშვებიც კმაყოფილები იყვნენ, მშობლებიც ესწრებოდნენ ამ ჩვენ შეჯიბრს და მომავალშიც კიდე უფრო დიდი მასშტაბებით იქნება უფრო ჩაბმული საქართველოს მთლიანი საჯარო სკოლები. საქართველოს მეკლდეურობის ეროვნულმა ფედერაციამ უმასპინძლა დღევანდელი დღეს საქართველოს სასკოლო სპორტის ეროვნულ ფედერაციას, რომელიც ატარებს ღონისძიებებს სხვადასხვა სპორტის სახეობებში და ძალიან ხიარულად ჩატარდა სპორტის ერთობლივად შეხება სპორტის განვითარებას. ძალიან კარგია ესე ბავშვების და ახალგაზრდების ჩართულობა სპორტის სახეობებში და ზოგადად კარგია ჯაზადი ცხოვრების წესწყობა. დღევანდელი დღე იყო ძალიან შეოფასები ათიკულით, იმიტომ რომ ზოგიერთ ბავშვს საერთოდ არ ჰქონდა კედელი ნანახი, ცოცხალ არ იყო საერთოდ არ ჰქონდა ნანახი და გამოვიდა ბრწყინვალე დიასპორაზეც ახალგაზრდა. ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბავშვებმა დრო დაუთმონ ამ სპორტს და ხშირად ჩატარდეს ესეთი სასკოლო შეჯიბრები, რადგან არც ისე ცნობილია, როგორც ვთქვათ, ეს სპორტი მეკლდეურობა და უფრო მეტად პოპულარული გახდება და უფრო მეტი ბავშვი მოვა და უფრო ცნობილი გახდება. ასპარტე ვარ პირველად მოსული, ძალიან მომეწონა ეს სპორტი, გამოვიდი შეჯიბრზე. ვაპირებ, რომ გავყვე ამ სპორტს ბოლომდე, ძალიან მომეწონა ეს სპორტი, ძალიან მომეწონა, რომ ამდენი ბავშვი არის დაკავებული ამ სპორტით. და მაყოფილია, რომ ჩვენს ქვეყანაში ეს სპორტი არის გავრცელებული. ყველა სულს უნდა წარმატებას.